შენ ჰოლანდია გინდა. ვიყავით და მოკლედ გერმანიაში წავედით კონცერტებზე რა, კონცერტები გვაქვს, დაგეგმილია კონცერტი და რო ჩავედით იმ დღეს გარდაიცვალა კონცერტის ორგანიზატორი. და მოკლედ დავრჩით ესე და რა გავაკეთოთ ეხლა ვერაფერს ვერ ვშვებით და მესამე დღეს აი ბიჭო რას ლაპარაკობ? ხო ეგეთი იშვიათობაა რომ ეგეთი რაღაცა შეგემთხვეს რა ადამიანი. აი ვაფშე არ ხდება. ხო ან ვაფშე არ ხდება და თქვენ გვემართება. ანუ მოკლედ ამ იმან რა ქვია მაგის მერე ვერ ხელმძღვანელი გვეუბნება რომ მესამე დღეს არისო დასაფლავებაო და მოდიო ბარემო აქ ვართო და საგალობელიო ქართულ ამბავშიო უგალობო. ქართველი იყო ორგანიზატორი? არა, გერმანელი იყო, მაგრამ ჩვენი ხელმძღვანელი გვეუბნება რომ მოდი უგალობოთო რა პატივი მივაგოთო ბარემ აქ ვართო. ქართველი საგალობელი. ქართული საგალობლები და რაღაცა ის არის რა ქვია კათოლიკური ეკლესია დგას და ზარს ჩამოკრავენ, დიდი კარიბჭე ასე გაიღება. ხო, შიგნით არის მიცვალებული. შიგნით არის მიცვალებული, ხალხი ზის გასუსული და დავიწყებთ ჩვენ შენ ხარ ვენახი ვიგალობეთ, დაიკეტა. ისევ ზარს ჩამოკრეს, გაიღება კარები. ხო და კიდე რაღაცა ვიგალობეთ, დაიკეტა და ბოლოს მოკლედ ბიჭო თან ცივა რა, ეს დამავიდა. ხო, გარეთ არის 28 დეკემბერი. კვაცვია აზიურები, გაგვეყიდა ყველაფერი რა. და თან ნერვებიდან ვიშლები რომ კონცერტზე ვარ ჩამოსული და დასუღე. გასვენებაში მღერი ფაქტიურად რა და კონცერტებზე ჩავიდა გასვენებაში მღერის, კაია. ხო და მოკლედ ეხლა ის დროა რომ ნუ გამოასვენონ უნდა ეს მიცვალებული და ისაო ბიჭებო კიდე ერთი რაღაცა სიმღერა იმღეროთ და უკვე საერო სიმღერაზე გადმოვედით საგალობლების ნაცვლად და ჩვენი ბაჩი არის ჩვენი წევრი ანსამბლის და ბაჩიმ დაიწყო ვისია ვისია რა მოკლედ და ანუ ეხლა როგორი ამბავია იცი ისინი ვერ ხვდებიან ამ ყველაფერს. გამოსვენების მომენტია. გამოსვენების მომენტია და მივაცილეთ რა. ერით ვისია ვისია და ტაშიც კი მიაყოლეს უკან რა. და ბოლოს ეხლა ჩვენთან რო იციან ხო იცით მიწის მიყრა მუჭებით აი ეს პროცესია იქაც ეგრე ცოდნიათ. ხო და ვდგავართ ესე და დაღვრემილები ვართ, რომ აი ძალიან შეწუხებულები ვართ ამ ფაქტით, რომ თან გვცივა. თან უფულოდ უფულოდ ვართ, ხო და მოდის ხელმძღვანელი და ბიჭო რა გატირებთო თქვენო, რა ცხვირპირი ჩამოგტირითო, რაღა რა გვატირებთ მეთქი ბატონო ჩამო ხელფასი ჩვენ არა თქო, სიცივეში ჩვენ ვიყიდებით თქო, ქელეხშიც მოგვიწევს ალბათ სიმღერა და ამიტომ ტირით თქო რა. ბოლოს მერე თუ გაინტერესებთ როგორ დამთავრდა, როგორ დამთავრდა კახური მრავალჟავიერით ჩავასვენეთ. მაგ ჩავას კი. მართლა ნუ რა. ის დაგეგმა ვერ ჩაატარეთ კონცერტი. არა რა კონცერტ ჩავატარებდით გასვენებაში. ქელეხში ჩავატარეთ. ქელეხში, მერე ხო, ქელეხში ვიმღერეთ და იქ ავაგროვეთ, აქეთან წამოსასველი ფული იქ ავაგროვეთ მერე და ასეთი იყო. არა, ვისია რომ მიასვენებენ მაგარია. რა ეგ ნაღდი იყო რა. ეგ მაგარია, ეგ უნდა გადაგეღოთ ბიჭო. ბიჭო, აი როგორ ვერ მოვიფიქრეთ ე მაგდენი. ეგ უეჭვდად საქართველოში იქნება მოხვედრილი. არა. გერმანია ჰამბურგში იყო, ჰამბურგში. ხო, არა, ის თვითონ ის კაცი. ის კაცი კი. ქართული სიმღერები თუ ჩაატარა. უყვარდა, უყვარდა. იმაში უყვარელია ქართული პოლიფონია.